ამერიკის შეერთებული შტატების ეკონომიკა, რომელიც არსებითად უფრო სუფთა კრისტალიზებული კაპიტალიზმია, ну გარკვეული მარცხენა პოლიტიკაც იქაც არის, გარკვეული სოციალისტური, ასე თქვათ, პოლიტიკის ეპიზოდებიც რამდენიც გენებოთ იმდენია, მაგრამ ამერიკის შეერთებული შტატების ეკონომიკას არასდროს არ ქონია გეგმიური ეკონომიკა. აი რაღაცა სტრატეგიული ხედვა და უშუალოდ ჩვენი ეკონომიკური სექტორების განვითარების. აი რაც ახასიათებს ეს უფრო აი რა ვიცი აზიურ თუ ტოტალიტარულ თუ რაღაცა ნახევრად ტოტალიტარულ ქვეყნებს. ანუ ესეთი ხედვა არასდროს არ ქონია. ეს რასაც გვთავაზობს არის დაახლოებით ეკონომიკის დაგეგმარების ტრადიციაში არსებული რაღაცა თითქოს ხედვა. დავაბრუნოთ ეს ეკონომიკები ამერიკის შეერთებულ შტატებში. კი, მაგრამ რა გეგმა არსებობს, რა მექანიზმი არსებობს? აი როგორ განავითარებ მე ამ იმას? საერთოდ რაიმე პოლიტიკა და პროგრამა არსებობს, რომ აი ამ უკან დაბრუნებულ ბიზნესებს რაიმე კრედიტების მექანიზმებს ქმნია ახალს, რომ ისევ წაახალისო ვითომ ეს ეკონომიკა, ანუ სახელმწიფო უნდა გასცეს რაღაცა მნიშვნელოვანი შემოსავლები, რომ ეკონომიკური ბუსტი უნდა შედგეს. ანუ ეს ისევ როგორი ბიზნესის ხარჯი, ანუ კაპიტალიზმმა თვითონ უნდა იპოვოს მე ეს გზები და სანამ იპოვის თვითონ დაუშვათ ამ გზებს, ეს ხომ გარანტირებულად ძალიან ბევრი ბიზნესის გაკოტრებაა. თუ კი სახელმწიფოს ჩაქცევა არ არის ისე ფულის და რომ ჩააქციოს ფული, ამის ტრადიცია გაქვს, ამისი ფინანსები არის მობილიზებული, ასეთი ხედვა, ასეთი ეკონომიკური გაანგარიშება, საერთოდ სადმე რაიმე კაბინეტში დადებულა დოკუმენტის სახით. მსგავსი აბსოლუტურად არაფერი. აი სტრატეგიების, აი ეს ტარიფების ისე და უცებ მთელი მარკეტი ჩამოექცა. რამდენიმე ასეული მილიარდი ზარალი არის. დროებითი, რა დროებითია? თუ კი შენ მართლა შეუქმნი ამერიკის შეერთებულ შტატებს ბიზნესს, ანუ იმ ბიზნესმენებს ისეთ გარემოს, რომ იქიდან ის ვერ ვაჭრობს და უნდა ჩამოიტანოს ვითომ აქეთ და მე აქიდან მე რა ახალი კრედიტები უნდა ეს კომპანიის გადმოტანა ეს ხო არ არის ჩეკიდან აქეთ გადმოტანა მთელი ინფრასტრუქტურის ხელახალი მოწყობა, ლოჯისტიკის ხელახალი მოწყობა არის, კვალიფიციური კადრების ხელახალი მოზიდვა არის. ანუ ამ ხარჯებს ვინ გააკეთებს, როგორ გააკეთებს წმინდა თავისი ხარჯები, თავისი ასე ვთქვათ, საბანკო სექტორით, ანუ მოგება-წაგების ანგარიშით, რომელიც ეკონომიკაში თავისი ლოგიკით არსებობს. მსგავსი არაფერი არ დაუგვირგვინია ამ ადამიანს. და ეს გადმოტანა სინამდვილეში არის, ანუ ისეთი უხეში ოპერაცია, რომ ადამიანს გადაუნერგო ორგანო, უბრალოდ იმიტომ, რომ გავს ეს თირკმელი ალბათ შენ თირკმელს. უარ მიიღებს მე ეს ორგანიზმი საერთოდ ეს რო გარანტირებული სიკვდილი რო არის? არა. აი ესეთ ზედაპირული მედიცინა რაც შეიძლება.